მოგესალმებით. ალბათ მე ვფიქრობ ამ კითხვაშივე არის პასუხი, რეალურად ეს ყველა ქმედება არის მცდელობა შეშინებით, შანტაჟით, დაშინებით, ყველანაირი გზით მაქსიმალურად შეიყვანოს საზოგადოება სახლში დააბრუნოს, ანუ ქუჩა გაასუფთავოს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია მისთვის, იმიტომ რომ ნებისმიერ დიქტატურას, ავტორიტარულ რეჟიმს, ნებისმიერ ესეთ ფორმის მმართველობას ჭირდება რომ აჩვენოს, რომ ის არის ძლიერი მართავს სიტუაციას. დღევანდელი გადმოსახედიდან საქართველოში ხელისუფლება რეჟიმი ვერ მართავს სიტუაციას, ეს ძალიან ძიმედ აისახება როგორც წესი რეჟიმების რეპუტაციას. თუ მას აქვს პროტესტები, ანუ წარმოვიდგინოთ ნებისმიერი პროტესტი, თქვათ იგივე ნებისმიერ ქვეყანაში, თქვათ ბელორუსი და შუა კორეა, სადაც ეს პროტესტი არის და ხელისუფლება ვერ ახერხებს მათ, ასე ვთქვათ, გაკონტროლებას, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ ეს რეჟიმი არის სუსტი. ანუ რეჟიმისთვის ეს არის სისუსტეები. ჩვენ ვნახეთ, რომ ეს პირველი კანონი არ არის, რომელსაც ახლა ამკაცრებენ და კიდე რაც დაიწყეს არა, რაც წარმოადგენს და რაც ესე ვთქვათ, განაცხადეს, რომ მიიღებენ, კიდე უფრო მძიმეა. მაგრამ ეტაპობრივად ამკაცრებენ, რომ ყველა ის კანონი, რომელიც აქამდე მიიღეს, რომელიც თავისთავად უკვე არადემოკრატიული იყო და ფუნდამენტურად აუარესებდა ადამიანის უფლებების და კანონის უზენაესობის და დემოკრატიულ სტანდარტებს ქვეყანაში, იმან ვერ აიძულა და ვერ შეაშინა ხალხი, დაბრუნებულიყო სახლში და ასე ვთქვათ, გადაეყლაპა, ან შეეკავებინა თავი პროტესტის გამოხატვისგან. ამიტომაც აძლიერებენ ამ კანონებს უფრო და უფრო მკაცრს ხდიან, რომ საბოლოო ჯამში შეგვეშინდეს. ყველაზე ცუდი და ამორალური ალბათ არის აქ ის, რომ დაანონსეს უკვე არასრულწლოვანთა მასშტაბების კუთხით გამკაცრება, რაც იმას ნიშნავს, რომ მოსახლეობა თუ თვითონ თავისი ციხეში ყოფნის არ ეშინია, შვილის დაჭერის უკვე შეეშინდეს. ანუ შვილებიანად გადაიყვანონ, მძევლად გახადო მთელი საზოგადოება, რომ ნებისმიერს დაგიჭერთ თუ თქვენ არ დაემორჩილებით იმ წესრიგს, რომელსაც ვაყალებ. მედიას თუ თქვა რაღაცა მედიის დაფინანსების საკითხი, ეგრეთ წოდებულ რუსულმა კანონმა ვერ იმუშავა და ბევრი რაღაცა მიზეზების გამო ვერ იმუშავა, თვითონ კანონის ვერ ვარგო და თვითონ ხარისხობრივადაც და მათ თქო განზრახულებებს ვერ მოიმსახურა. ეხლა კიდევ უფრო მკაცრი ცენზურის შემოტანა უნდა. ანუ დაკანონება უნდათ იმის, რომ ყველანაირად მაქსიმალურად შეეცადონ, რომ კიდევ ერთხელ შეიყვანონ პროტესტი სახლში დააბრუნონ, ქუჩა გაასუფთავონ, აჩვენონ, რომ ისინი არიან ეფექტური რეჟიმი მართველები, იმისთვის, რომ მათ აი ეს რაღაცა მილიონები, ასობით მილიონი, მილიარდები, რომელიც ჭირდებათ იმისთვის, რომ შემოიტანონ ამ ქვეყანაში ფული გაათეთრონ და რაღაცა და ასულდგმულონ ეს რეჟიმი, აი ამისთვის მათ ჭირდებათ მოსუფთავებული ველი, სადაც აჩვენებენ, რომ ივანიშვილს შეუძლია ქვეყანა გააკონტროლოს. აი ეს არის რეჟიმმა უნდა აჩვენოს, რომ ის არის ძლიერი. ჯერჯერობით ხედავთ, რომ ის არის უხეირო დიქტატორი, როგორც მას ამერიკაში დაარქვეს, მაგრამ ეს რეალობა ესეა. ის უხეირო დიქტატურა. ჯერ კიდევ ერთხელ, ჩვენ არა ვართ დიქტატურა, ჩვენ ვართ აი ძიმე ტრანსფორმაციის პერიოდში, ჩვენ ზიანდებით მაშინ როცა ყალიბდება დიქტატურა, თუ ჩვენ დავთმე და შევედით მართლა სახლში, მართლა ჩამოყალიბდება დიქტატურა, ყოველგვარი ესე ვთქვათ, გადაჭარბებისგან ძიმე დიქტატურა ჩამოყალიბდება, თუმცა ჯერ კიდე არა ვართ, იმიტომ რომ სანამ ჩვენ კიდევ საუბრობ და შეგვიძლია ამაზე ხმამაღლა საუბარი, ჯერ კიდე პროცესში ვართ, რომელშიც შესაძლებელია ზიანით მივიდე და ის თითოეული დაპატიმრებული ციხეში მყოფი ადამიანები, ნაცემები და შეურაცხყოფა მიყენებული ადამიანები, ყველა არის ის ტკივილი, რომელსაც ჩვენ ამ ბრძოლაში თითოეულ ჩვენთაგან მიიღებს. ანუ აი ამ დაზიანებებით მივდივარ და სამწუხაროდ ეს არის, მაგრამ ეს გზაა, რომელიც შემოგთავაზა. ოცნებამ მას სხვა გზა არ დატოვა და არანაირი მანევრირები თავისთავადაც აღარ უტოვებს მანევრირების საშუალებას. თქვენც მათ შორის აი ხშირად ამ სტუდიაში გვისაუბრია, რომ ქართული ოცნება მეტწილად სწორედ საკუთარ ამომრჩეველს და კონკრეტულ ჯგუფს ელაპარაკება, ხო? მათ შორის აი მხოლოდ დღევანდელი განცხადებები რო ავიღოთ, რომ კობახიძე ამერიკის საელჩოს USA-ს ნეც ქართველების წინააღმდეგ მოქმედებაში ადანაშაულებს, ნახავდით ამ განცხადებას და ასევე აი რეპრესიულ მოსალოდნელ ცვლილებებთან დაკავშირებით ამბობს, რომ ამას სახელმწიფო ინტერესებისთვის იღებენ, ასევე ილაპარაკა კიდე ერთმა ლიდერმა კალაძემ, რომელიც დღეს ამტკიცებდა, რომ რეპრესიები საერთოდ არ არსებობს ქვეყანაში. აი ამის გათვალისწინებით ქართული ოცნების ამოცანა გასაგებია, ხო, რაც არის, რომ გაამყაროს მისი ძალაუფლება ამგვარი გზავნილების გაშვებით და ეხლა კარგად იცის, რომ თქვენ ამას არ დაიჯერებთ, მაგრამ იცის როგორ მუშაობს ის მის ამომრჩეველზე. აი ამ პერიოდში რა არის ოპოზიციის ამოცანა და როგორ მუშაობა მიდის თუ არა მხარდაჭერის გაზრდაზე კონკრეტულად და ამას ისახავთ თუ არა ერთ-ერთ სერიოზულ მნიშვნელოვან ამოცანად ამ პერიოდის განმავლობაში. და ამ მიზნისთვის როგორ წარმოგიდგენიათ ამ მიზნისკენ სვლა?
თქვენი პოლიტიკური ცოტათი არ დაგეთანხმეთ პირველ ნაწილში, მე არ ვფიქრობ, რომ ისინი უკვე თავის ამორჩეველს არ ესაუბრებენ. ისინი ესაუბრებიან მე ვფიქრობ, ეს არის საუბარი არა ამორჩეველთან, რომელიც ცოტათი უფრო ფართოა, არამედ უფრო იმ წრესთან, რომელზეც დგას. ანუ ეს არის ის ჯგუფები, რომელიც ფინანსური იქნება თუ მატერიალური თუ თქვა პოლიტიკური თუ ძალისმიერ ძალადობრივი. მათთან ქმნის განცდას, რომ ისინი ან ძლიერი მმართველები, რა თქმა უნდა, არც ერთი დიქტატორი არ ამბობს, რომ ჩემი პირადი კეთილდღეობის და ჩემი ფინანსური კეთილდღეობისთვის ვაკეთებ ამას, ეს ამბობს, რომ დიდი ეროვნული საფრთხეების ინტერესებისთვის ვაკეთებ. ნებისმიერ დიქტატორი ეს იყო სტალინისტური საბჭოთა რეჟიმის თუ იქნება ეს თუ ბელორუსია, იქნება ჩრდილოეთ კორეა თუ ნებისმიერ რაღაცა თითქოს უფრო მაღალი იდეისთვის, ვიდრე მათი პიროვნული ინტერესებია. ანუ ამას ცდილობს ერთი, რომ ეს იდეა ვითომ შეფუთოს, მაგრამ თავარი კიდევ ერთხელ მას უნდათ, რომ რესურსების მობილიზებისთვის მან უნდა აჩვენოს თავის პატრონებს, თავისი შესაძლებლობა სპონსორებს, შავი ფულის გამომგზავნოს, რომ ამ ქვეყანაში მათ შეუძლიათ გარკვეულ დასაწყისს. აქვე რატო ვამბობ? იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ასევე სწორად გავიაზროთ მათი ამოცანები, იმის რომ ჩვენ სწორად ვიმოქმედოთ. იმიტომ რომ მათი ამოცანა არ არის, ასე რომ კიდევ ერთხელ არ არის მხოლოდ ამორჩეველზე ორიენტირება. მათი ამორჩევა ასე ვთქვათ, თავარი ერთ-ერთი ამოცანა მნიშვნელოვანი არის, რომ მცირე, მაგრამ ლეგიტიმაცია მოიპოვონ. შეძლონ რამენაირად ბიზნესის კეთების რეჟიმში გადაიყვანონ ცალკეულ ევროპულ ქვეყნებთან ურთიერთობა. არა აღიარებაზე, არა არ ელოდებიან ისინი რომელიმე ქვეყანა მათზე იტყვის, რომ აი დემოკრატია ან დაბრუნდა დემოკრატიაში, ან რომ არჩევნები ამორჩეველი ყავძლია. ეს აღარ არის მათთვის აუცილებელი. მათთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ფორმალური დემოკრატიის რაღაც ატრიბუტები შეინარჩუნონ, ეგრეთ წოდებული ვითომ ახალი ოპოზიციური პარტიებით პარლამენტში, რომელიც ყავთ, პლუს გააკეთონ რაღაცა ცალკეულ ბიზნეს კომპანიებთან იქნება თუ ცალკეულ სტრუქტურებთან ევროპის, რომ კონდეთ მაგ შავი ფულის გარეცხვის და გათეთრების საშუალება. ეს ჭირდება. აი ზუსტად აქ არის ჩვენი ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია, გარდა იმისა, რომ ჩვენ საზოგადოებრივი პროტესტის მონაწილე უნდა ვიყოთ, მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ ამ პროტესტს შეუწყოთ ხელი, დავეხმაროთ ინფორმაციულად იქნება მედია სივრცეში თუ სხვაგან, ასევე აი ამ პროტესტის საგარეო პოლიტიკური კონტექსტის მომზადება, მომწიფება, კომუნიკაცია ჩვენს პარტნიორებთან, იმისთვის, რომ მათი ქმედებები იყოს კარგად ინფორმირებული და შესაბამისად გადაწყვეტილებები ძალიან დამიზნებული, ტარგეტირებული. შიდა კონტექსტზე გკითხეთ მე კონკრეტულად, როდესაც მხარდაჭერის ზრდის მნიშვნელობაზე შიდა კონტექსტზე ხა აქ მე მესმის დაახლოებით იმაზე ვადევნებთ ხო თვალს, აი რა კითხვები ისმის პოლიტიკური ჯგუფების მიმართ კონკრეტულად რაზე არის გარკვეულწილად მოთხოვნა, ეს ამაზე მსჯელობა და დისკუსია ვფიქრობ არის მნიშვნელოვანი, აი კონკრეტულად ამ საკითხზე მე ამ შემთხვევაში მე ვიტყოდ ქუჩაში დგას, პარალელურად მიდის სასამართლო პროცესები, რეპრესია სახეზეა, ისწრილებები, რასაც გეგმავს ქართული ოცნება, აი ამ პროცესის პარალელურად გარდა იმისა, რომ კოორდინაციაზე არის მოწოდება პრეზიდენტ ზურაბიშვილის მხრიდან, კიდევ რა მიგაჩნიათ ამ აუცილებელ ამოცანად? მე ვფიქრობ, რომ აუცილებელი ამოცანაა, რომ თითოეული პოლიტიკური კოალიცია თუ პარტია იყოს მზად იმისთვის, რომ ადრე თუ გვიან დადგება არჩევნების მომენტი, ეს არჩევნები იქნება, უნდა თუ არა ეს ივანიშვილს აუცილებლად იქნება არჩევნები და რა მომენტში და როგორ დადგება, ჩვენ ამ არჩევნებისთვის უნდა ვიყოთ მზად, ორგანიზაციო პოლიტიკა. გზავნილი უკვე ამ ჭრილშიც უნდა იყოს განხილული. მათ შორის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არ გულისხმობს PR კამპანიას კი არ გულისხმობს. საკმაოდ მწვავე გამოხმაურება მოყვა სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფების მხრიდან, ერთ-ერთი კარდი, რომელიც თქვენ მხარდამჭერებს არა, ეს კარდი ახლა ცოტა რაღაცა მხარდამჭერმა ჯგუფმა გააკეთეს, მე ეს ცალკე თემა უბრალოდ ცოტათი არასწორი. არის მისულის კვეთებას? არა, მე არც გამიზიარებია და ჩემთვისაც არასასიამოვნოა და ესთეტიკა, მაგრამ აქ სხვა ცოტათი მე ვფიქრობ, რომ ყურადღების გადატანა იმაზე, რაც ნაკლებად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ვიღაცამ რაღაცა კარდი დადო, მათ შორის შეიძლება ის რომ პარტიასთან თითქოს ასოცირდება, მაგრამ დამოუკიდებელი ჯგუფია და რაღაცებს აკეთებენ. მე ერთ ცალკე თემაა, მაგრამ რეაგირება ამაზე ცოტა არ იყო ზედმეტად გონია, იმიტომ რომ რაღაცა დაარბიან და იმის მაგერ რომ სერიოზულ თემებზე ვისაუბროთ, რაღაცა სოციალურ ქსელში კომენტარებზე მიდის მუშაობა, ცოტათი არ გონია სწორ. ეს რომ მხარდამჭერების კარდად დარჩენილიყო, შეიძლება დაგთანხმებოდით, მაგრამ თქვენი პარტიის ლიდერებიც აზიარებდნენ, შორის აკომენტარებდნენ და ამიტომ გითხეთ, ხო, შეიძლება ვიღაცამ გააზიარა, მაგრამ არ მგონია, უბრალოდ აქ კიდე ცოტა სხვა მომენტი არის, რაც შეიძლება ესთეტიურად და გემოვნების ყუთით ამ ქართში ნამდვილად არ იკითხებოდა, მე არ მომწონს და მე ჩემთვისაც ეს მიუღებელი კარდი იყო, აქ არის საუბარი იმაზე, რომ ქართული ოცნება მუდმივად აკეთებს აპელირებს ან მთელ კაპიტალიზაციას, მე ესე ვიტყოდი, პოლიტიკურ კაპიტალიზაციას ახდენს ნეგატიურ წარსულზე. და ჩვენ საქართველოს და მთლიანად არა მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობას, მთლიანად ჩვენ საქართველოს იმ წარსულიდან უნდა, ანუ ჩვენ უნდა დავანახოთ, რომ იმ წარსულს ვანებებთ თავს და გადააზრება უნდა მოხდეს. მათ შორის ნაციონალურ მოძრაობაში იმ წარსულთან უნდა მოხდეს გარკვეული, ესე ვთქვათ, მოკვეთა.
რეალურად, იმიტომ რომ ის არ იყო ძალიან კარგი წარსული, წარსულში იყო ძალიან ბევრი ნეგატიური მოვლენები და ამ ნეგატიურ მოვლენებზე ყოველთვის ცდილობს ქართული ოცნება თქვა, რომ მე იმაზე უკეთესი ვარ და არ არის. იმ რეჟიმზე, რომლის თან ბრძოლაშიც წამოვიდა ძალიან ბევრი პოლიტიკური ძალა, იმ რეჟიმთან ბრძოლაში დღევანდელი მდგომარეობა არ ჩამორჩება და უარესიც გახდა. ამიტომ ეს ძალის მოკვეთა ხო რეალურად მოქალაქეების და ამორჩევლების გადასაწყვეტია, ხო ეს? არა, აქ არის გადააზრება პოლიტიკური კონტექსტი, პოლიტიკური მოთამაშეები და მათ შორის განსაკუთრებით მე კონკრეტულად არ ვერჩი დღევანდელ ხელმძღვანელობას, კარგად ნაციონალურ მოძრაობასთან ზოგადად არის საუბარი იმაზე, რომ ის წარსული სწორად უნდა გადაიაზროს, იმიტომ რომ თუ ჩვენ არ დავიწყებთ რეფლექსიებს ჩვენ წარსულზე, ჩვენ შესწავლით და თუნდაც ჩვენ, აი მეც ის რომ მე ქართული ოცნების წევრი ვიყავი და ამაში ჩემი გარკვეული წვლილი არის იმაში, რაც დღეს ხდება, ამის რეფლექსიებს თუ არ გავაკეთებ, რა თქმა უნდა ყოველთვის მაჯობებს ის ადამიანი, რომელიც სხვანაირად და პროპაგანდაში აქცევს ყველაფერს ამას. ამიტომაც კიდევ ერთხელ ჩვენ თუ არ გადავიაზრეთ ის რომ წარსული 2012 წლამდე, 3-დან 12 წლამდე, რომელიც ერთგვარი ვარდების და ფერადი რევოლუციები დაიწყო, მაგრამ ძალიან ცუდი შედეგები დამხდა ქვეყანაში, ძალიან მოიშალა ადამიანის უფლებების იქნება თუ რაღაცა ის რომ პოლიციელები დღევანდ იმ კულტურაზე დგანან, რომელიც მაშინ შეიქმნა, იმის გაგზელება, რომ ხარება იმ ტრადიციას აგზელებს, რომელიც ახალა ეს ქონდა, ეს თუ არ გადავიაზრეთ, ერთგვარში საზოგადოებას ეხმარებით გადააზრებაში მოუწოდებთ გადააზრებისკენ და ამ კითხვა ცოტა სხვადასხვა კითხვები იყო და ერთი იყო პირველი კითხვა ჩვენ საარჩევნოდ უნდა მოემზადოთ თუ არა და ეს სხვა რამე იყო და ამ საუბარზე ხარდაჭერის ზრდა ამ პროცესში დიახ კი ამასაც კითხეთ. ხო არის რაღაცა უნდა დავამთავროთ ხოლმე აზრი, იმიტომ რომ უბრალოდ ამ ორ თემას ერთმანეთს ესე ვერ ვავავ. კიდევ ერთი, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ფუნდამენტურ გადააზრებაზე წარსულის, აქ ძალიან მნიშვნელოვანი რეფლექსიები წარსულთან, რამდენად ჩვენი თითოეული ჩვენთაგანის პოლიტიკაში ვინცვათ, რამდენად ჩვენ ვიაზრებთ თუნდაც თითოეულ ჩვენთაგანის ამ იმ პოლიტიკური ჯგუფის წარსულს, რომელსაც იმ მომენტში წარმოვადა. ეს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და კიდევ ერთხელ თუ რამე უშლის ქვეყანაში ერთიანობას ხელს, ეს არის მათ შორის საზოგადოებაში, იმიტომ რომ პოლიტიკური პარტიების გარდა ეს რეფლექსიები არსებობს საზოგადოებაში. საზოგადოებაში არის დისკუსია დღესაც და განსაკუთრებით იმ ხალხზე, რომელიც არ არის ოცნების მომხრე, მაგრამ ნაციონალური მოძრაობის დაბრუნების შიში გააჩინა. ამასაც რეფლექსია ჭირდება და იმის დანახვა ჭირდება, რომ ეს ნაციონალური მოძრაობამ უნდა აჩვენოს ისეთი საფრთხის შემცველი აღარ არის, როგორც თავის დროზე იყო. იმიტომ რომ ეს ხალხი არის ამაზე დგას ქართული ოცნების ამორჩეველი. ეს არის ის ხალხი, რომელიც გარკვეულ ლეგიტიმაციას აძლევს ქართულ ოცნებას, რომ იყოს ძლიერი. იმიტომ რომ ვიღაცებს აშინებს და აი საფრთხობელას მეშვეობით აშინებს, რომ აი ეს ქართული ოცნება თუ წავა ნაციონალურ მოძრაობამ მოვა. ზუსტად ამ ნარატივზე. ეხლა მე რასაც ვსაუბრობდი, რა უნდა გავაკეთო ჩვენ ერთი ჩვენ უნდა მოდიში. კიდევ ამაზე დგას, ანუ ეს ამაში დარწმუნებული. ვერ ვატყო, არ ვატყო, რომ ამაზე დგას ქართული ოცნება. ნაწილი შეიძლება იდგეს, მაგრამ მათ შორის აქ როდესაც ამაზე ვსაუბრობთ, სამართლიანობისთვის ისიც უნდა ვთქვათ, რომ მათ შორის დგას იმაზე, რომ პირდაპირ არიან მიბმული ხელისუფლებაზე, მათ შორის სარგებლის ნაწილში, ხო? დიდ ნაწილში. არა, ეს არ არის ამორჩეველი. ეს არ არის ამორჩეველი. არა. ანა, ნახე, ეს არ არის ამორჩეველი. საერთოდ არ ახსოვს კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფი, მაგრამ ძალიან კარგი ეს არ არის ამორჩეველი. ადამიანები, რომლებიც არიან, ესე ვთქვათ, მიბმულები მატერიალური კეთილდღეობით ოცნებას, ეს არ არის ამორჩეველი. ეს არის ლოიალური ჯგუფი, რომელიც არის პრინციპი კორუფციით ან რაღაცით ან სხვა სქემებით ნაყრი. მეგონი ამ გადააზრებაზე თუ ბევრს ისაუბრებთ. ანუ თუ არ დავამთავრებ, არც ერთი აზრი თუ არ დავამთავრებ, ეს თქვენ მიმართ მხარდაჭერას გაზრდის. უნდა დავამთავრო. ნაცების პერიოდში ის გადააზრებაზე თუ ილაპარაკებს გახარიას პარტია ბევრს ეს ზრდის როგორ ფიქრობთ თქვენ მიმართ ელექტორალურ მხარდაჭერას? თუ აზრი არ დავამთავრო, თქვენ ახდენთ ინტერპრეტაციას, ჩემი ნათქვამების არ უნდა დავამთავრო, იმიტომ რომ არც ერთი აზრი არ დავამთავრო, შესაბამისად გამოდის, რომ ინტერპრეტირებული აზრი რჩება. ესე იგი, ერთი, ის რომ უნდა გავიაზროთ ჩვენ წარსული და ნებისმიერ პოლიტიკურ პროცესში მყოფი ადამიანი გარკვეული რეფლექსები უნდა ქონდეს წარსულთან, ეს ფაქტია. ის რა ვინც თქვენ თქვით, ამორჩეველი არ არის, რომელიც ხმას აძლევს, იმიტომ რომ უბრალოდ მატერიალური კეთილდღეობა, ეს არის მოსყიდული ან კორუფციულ სისტემიდან გამომდინარე ნაწილში სისტემაში მყოფი ადამიანი. ვიზაც მე ვსაუბრობ, ბოდიში, არის ის ადამიანები, რომელიც გარკვეული განცდები აქვს და სამწუხაროდ პროპაგანდაც ამაზე აწყობილი, რომ ნაცები ბრუნდებიან და ამ პროპაგანდას ჭირდება ჩამოშლა, იმიტომ რომ ჩვენ უნდა დავანახოთ, რომ ეს რეჟიმი არაფრით უკეთესი არ არის, თუ უარესი არ არის, მაგრამ რეალურად ჩვენ უნდა ხედავდეთ ამ რეფლექსებს. რაზეც თქვენ პირველი კითხვა რაზეც იყო, ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მზად ვიყოთ, იმისთვის, არა ის რომ კამპანია ვაწარმოებთ აი ესეთ ფორმით, არამედ ჩვენ უნდა ვაწარმოოთ ის, რომ თვითონ პარტიული ორგანიზაციები უნდა იყოს ფოკუსირებული ისეთ პოლიტიკურ თემებზე, რომელიც გარკვეულად წილად რეფლექსირებს იმ ადამიანებს, რომელიც შეიძლება დღეს აქციებზე არ არის, მაგრამ მას ძალიან უჭირს და ძალიან ჭირდება გარკვეული გზავნილება. ჩვენ უნდა გავაკეთოთ აქცენტები იმ ხალხზე, რომელიც არ არის აქციაზე, მაგრამ არ არის ქართული ოცნების ამორჩეველი. ეს არის უძარმაზარი არმია სოციალურად გაჭირვებული ადამიანები, რომელსაც არავინ არ ელაპარაკება. ეს არის ჩვენი ამოცანა. ეს არის ჩვენი პარტიული ორგანიზაცია უნდა იყოს იმისთვის, რომ რეალურად მეორეჯერ არ მოგვიდეს ის, რაც მოგვიდა, რომ პრაქტიკულად განდევნა პოლიტიკურ
პოლიტიკური ველიდან რეგიონებში საარჩევნო პერიოდში ქართულმა ოცნებამ პარტიები. ანუ ამისთვის უნდა მოვემზადოთ. და ეხლა ის თუ ქიშპოვას დავიწყებთ, იმიტომ რომ ვიღაცა ახალგაზრდა აქტივისტმა დაწერა რაღაცა კარტი, რომელიც არ მოეწონა, რომელიც ბევრს არ მოგვეწონა, მათ შორის ჩვენს პოლიტიკურ ლიდერებსაც ვიღაცას მოეწონა, ვიღაცა ამაზე დავიწყებდა. მთელი 2 დღის განმავლობაში დაიწყება იმაზე ლაპარაკი, რომ ეხლა ვიღაცამ დაწერა და ვიღაცა მოდიში მოიხადა, არ მოიხადა. ეს მგონია არასერიოზული დამოკიდებულება იმისთვის, რაზეც ეხლა ვსაუბრობ. ამ რთულ გამოწვევას ერთი კარტის გამო ღირს ჩვენ ესე ერთიანობაზე ვლაპარაკობ და ერთი კარტის გამო ატეხილი რაღაცა შეიძლება რაღაცა ერთიანობისთვის ხელისშემწყობი იყოს. აი ის რაც რეფლექსია მოყვა, ან რეაქცია მოყვა ერთ კარს, რომელიც მეც არ მომეწონა. აი ეს შეიძლება ერთიანობის საფუძველი გახდეს? ან ეს არის რეალური პრობლემა? ან თუ ჩვენ ვართ რეალური პრობლემა ერთიანობის, მოდი და თვითონ გახდენ თვითონ გაერთიანდენ. თავიანთ კოალიციებში იყოს ერთიანობა და ერთი სულისკვეთება. ამაში არ არის საქმე. აქ არის საქმე ის რომ ფარულნემა იყო რაღაცა რატომღაც, იმიტომ რომ მანდატების თემა ეთქობა ამაზე ვერ გააკეთეს ამ აქტზე, რომელიც მართლა კიდევ ახალგაზრდა აქტივისტების გაკეთებული კარტი იყო კიდევ ერთხელ უგემოვნო, ცუდი, მაგრამ არანიშნულოვანი ამ დიდ პოლიტიკურ სივრცეში. მადლობა თქვენ. გასაგებია თქვენი პასუხი. დაგემშვიდობებით, ეს იყო დიმიტრი ცქიტიშვილი, პარტია გახარია საქართველოსთვის ერთ-ერთი ლიდერი საუბრობდა ჩვენს ეთერში. რეკლამაზე უნდა გავიდეთ და ძალიან მალე დავბრუნდებით.